ნახოთ რა ხდება საითმიდის ახალგაზრდა პროტესტანტთა საკმაოდ სოლიდური შემადგენლობა. გიორგი კუჟინაძე არის ახლა ჩვენთან ხაზზე პირდაპირ ეთერში და მოგვეყვება პროცესში დეტალებს. ნინო, ახალგაზრდები მიემართებიან ახლა რუსთაველის გამზირიდან იუსტიციის სახლთან, სადაც იქნება იუსტიციის სახლი, სწორედ პროტესტის ერთ-ერთი მთავარი ეპიცენტრი. რატომ იუსტიციის სახლთან? იმიტომ რომ დღეს კანონი, რომელიც მეორე მოსმენით მიიღო საქართველოს პარლამენტმა, და აღნიშნული კანონი ათავისუფლებს გადასახადებისგან იმ ადამიანებს, რომლებიც ოქტორებიდან ქონებას ან ბითახას გამოიტანეს საქართველოში. სწორედ ამას აპროტესტებენ ახლა, ამ კანონის მიღებასაც აპროტესტებენ აქ მყოფი ახალგაზრდები. შეიძლება ითქვას, რომ მუხტი, რომელიც ამ ახალგაზრდებთან არის, საკმაოდ მაღალი და აქ ვერ დაინახავთ და ვერ ნახავთ თქვენ ვერცერთ პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელს, პოლიტიკური პარტიის ლიდერს. აქ არიან სულ ახალგაზრდები, სტუდენტები, სამოქალაქო აქტივისტები და ეს ადამიანები ყველანაირი ორგანიზების გარეშე მოვიდნენ დღესაც რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობასთან და აპროტესტებენ რუსულ კანონს. ისინი ქართულ ოცნებას ეუბნებიან, არა რუსეთს, კი ევროპას. თქვენ გესმით აქ შეძახილები, ოვაციები, საქართველო იუსტიციის სახლთან როდესაც მიულენ უკვე აქციის მონაწილეები, ისინი უკან მსვლელობით პარლამენტის შენობასთან გადაინაცვლებენ, სადაც გაგრძელდება პროტესტი. ცოტა ხნის წინ ჩვენ ნახეთ, რომ გადაკეტეს ახალგაზრდებმა, სტუდენტებმა რუსთაველის გამზირი. საკმაოდ ბევრი ადამიანი აქ მოსული, ისინი არიან საქართველოს და ევროკავშირის დროშებით ხელში, ასევე აქვს სხვადასხვა ბანერები, სხვადასხვა შინაარსის წარწერები. ახალგაზრდები კიდევ ერთხელ მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას, რომ უკან გაიწიოს კანონი, რომელიც დააინიცირა, და კანონი, რომელიც ჩვენს ქვეყანას აშორებს ევროპული გზიდან, ევროპული ოჯახიდან. შესაბამისად ახალგაზრდები, აქ მყოფი ადამიანები ამბობენ, რომ პროტესტი არ შეჩერდება იქამდე, სანამ ხელისუფლება უკან არ დაიხევს და არ შესრულდება მათი მთავარი მოთხოვნა. ეს არის რუსული კანონის უკან გაწევა.